გამარჯობა მეგობრებო. ესე იგი, დღეს მინდა მოგიყვეთ ძალიან მაგარი რაღაცის შესახებ, მაგრამ მინდა დავიწყო ამით. მე აი აქ ვარ. ეს ნიუ-იორკია, ეს Empire State Building-ია და ახლა მივდივარ ვიორკში, სადაც დავჯდები იზოლირებულ ოთახში. Ro kheli aravis sheushalo, metsmauri an khondes da mogiqvebit ra khteba. Zavetit. Moklet, rogorc aghmochnda WeWork-i shabat qvidas armushaobs. Uprosorat shabats mushaobs moklet dghit da amito momitsia sakhshi zamosva. Magram kargia, tsqali gadaule gamoitsvale, imito ro ak isse tskhela ro dedashuls ara iqos kheli. Khelshi New York-shi moklet autaneli sitskhia ra. Batumში და სიცხეც არის ხოლმე, ნესტიანის სიცხე, ორი მაგდენია აქ, სუნთქვაჭირს გარეთ. ზაფხულში არ ვიყავი ნიუ-იორკში ნაყოფი და საინტერესო გამოცდილებაა. ოკეი, ეხლა რა ხდება? გადავწყვიტე, რომ ბავშვობის ოცნება ავიხდინო. აი ეს უბრალოდ 30 წლის ასაკში გადავწყვიტე, რომ ბავშვობის ოცნება ავიხდინო. ამიტომ წამოვედი ამერიკაში, სამი თვე ვიცხოვრებ აქ, მოვივლი სხვადასხვა ადგილებს და რაღაც ვიდეოებს გადავიღებ. Ყოველთვის მინდოდა რომ აქედან გამეკეთებინა მანქანების განხილვა, აქ მენახა რაღაცეები, აი ეს კარგი საინტერესო ქართველების მანქანები, მე მაინც ჩვენზე ვარ ორიენტირებული, მაინტერესებს ძალიან, აქ ქართველები რითი დადიან, როგორ რა გემოვნება აქვთ ასე ვთქვათ და ასე შემდეგ. ამიტომ აქ რამდენიმე ვიდეოს გადავიღებ, ერთი თვე გავჩერდები ნიუ-იორკში და ამის მერე საწავალ კაცმა არის, მე თვითონაც არის. ჰოდა, მოკლედ ესეთი ამბავია რა. Akedan gavaketeb videos da rats sheidzeba saintereso content shevkni tkventvis. Tumtsa es ar ari ertadeti ambavi ris gamots dges me es video chavtsere ra. Gvaqs meori ambavi. Sheidzeba itkvas ro gardamtekhi momenti dadga chveni blogis istoriashi. Zalian zalian mishnelovani momentia akhla da nerviulobs imartle gitra am qolapris gamo. Erti imis gamo ro ase akvar chamosuli da არ ვიცი რა იქნება და ძალიან საინტერესოა. საინტერესოა, როდესაც კომფორტი ზონიდან ასე გამოდიხარ და ბავშვობის ოცნებებს დაუწყებდებნას, ძალიან მაგარი შეგრძნება და მეორე არის ის, რომ ჩვენი არქის ისტორიაში ასე თქვა დადგა გარდამტეხი მომენტი და ეს გარდამტეხი მომენტი არის ის, რომ გადავწყვიტეთ ჩვენი ქართული ავტოკულტურა გავაცნოთ მსოფლიოს. Რას ნიშნავს ახლა ეს? Როგორც ისიც ჩვენ ავტომობილების მიმართ განსაკუთრებული დამოკიდებულება გვაქვს, ეს არ არის ჩვენთვის უბრალოდ ბიზნესი, ეს არ არის ჩვენთვის ფულის კეთების საშუალება, ეს არხი ჩვენ ამით ძალიან დიდ სიამოვნებას ვიღებთ, кайფობთ ვერთობით თვითონ პროცესი მოგწონს და ვცდილობთ რომ ეს ყველაფერი თქვენ გაგიზიაროთ. ამიტომ ვაკეთებთ ხოლმე თქვენთან ერთად ვიდეოებს და ნუ რაღაც კარგი თუ არავის გაუზიარა, ისე იმ კარგს ხოლმე ფასი არა აქვს რა. დიდი ხანია ამას ვაპირებდით და ვაპირებთ იმას, რომ ჩვენი ავტომობილების შესახებ წარმოდგენა და ჩვენი ავტოკულტურა ქართველების გავაცნოთ მსოფლიოს. და ამას ვაპირებთ ახლა როგორ. შეიქმნა მეორე არხი, ნიკას ავტობლოგი, რომელიც არის ინგლისური ვერსია, სადაც დაიდება ჩვენი ვიდეოები ნათარგმნი, უბრალოდ დაიდო კიდეც. ეს ვიდეოები კარგახანია, ნათარგმნია უკვე და უბრალოდ ველოდებოდით ამ მომენტს, როდის ჩამოვიდოდი აქ, რომ დამედო და აქედან დაგუწყო. დაახლოებით თვენახევრის წინ გადაწყდა ზუსტად როდის მოვდიოდი. აქ სამი თვე რო ვიცხოვრებ, მარტო ის არ იქნება, რომ ვიდეოებს გადავიღებ ინგლისურის გალესვასაც ვაპირებ, იმიტომ რომ კი ბატონო ინგლისური კარგად ვიცი ძალიან, ბევრი პრეზენტაცია მიკეთებია ინგლისურად, მაგრამ ჩემი ინგლისური მაინც ის ეჟღერს როგორც eBay-ის ოპერატორის ინგლისური და ანუ დაახლოებით ინდური აქცენტით. ხო და გავლესავ ცოტა ინგლისურს და შემდეგ უკვე ინგლისურადაც გავაკეთებ კონტენტს უცხოელი მაყურებლებისთვის. და ამ მთელი მიზანი ამ კონტენტის იქნება ის, რომ საქართველო, ქართველები და ჩვენი ქართული კულტურა გავაცნოთ უფრო დიდ აუდიტორიას. ეს რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანი და საპასუხისმგებლო საქმეა და რა თქმა უნდა ჩვენთვის ძალიან ბევრს ნიშნავს, რომ ეს ყველაფერი გავაკეთოთ სწორად. ხო და ახლა რა მინდა გითხრათ და გთხოვოთ. Პირველი ვიდეო უკვე დევს ჩვენს ახალ არხზე. Mustang-ის ვიდეო თარგმნეთ პირველი, ასე შევეგებით ამერიკას, ასე ვთქვათ და ძალიან გთხოვთ, რომ გადახვიდეთ ლინკზე, რომელიც არის აღწერაში, აქაც იქნება ვიდეოში, მაგრამ აღწერაში იქნება კიდე ლინკი. გთხოვთ გადახვიდეთ და დააწვეთ subscribe-ს ამ ლინკზე. ეს არხი გამოიწეროთ, იმიტომ რომ YouTube-მა ზოგადად არხად აღიქواس ჩვენი
არხი და დაიწყოს ხალხისთვის ვიდეოების ჩვენება. Ძალიან გთხოვთ პირველი რამდენიმე 1000 subscribe-ი ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის, რა თქმა უნდა რეკლამასაც წავახავთ, მაგრამ თქვენი დახმარების იმედიც მაქვს. Და ბოლოს, თემა რომელსაც აუცილებლად მომიწევს რომ შევეხო, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ აუცილებლად გაჩნდება კომენტარები, რომ თქვენც აკუპირებთ ვიღაცებს და რაღაცეები და ბოტები დაწერენ ამ კომენტარს, დარწმუნებული ვარ და ამას აქვე მინდა უპასუხო. Da upasuhov ara botebs da ara uheshtes drives. Ke batono qolan miqhtit ro uheshtes drives ia laparaki, pasuhov ara botebs da ara uheshtes drives. Ara aramet chems maqurebels. Imito rom socialuri media zalyan utsnauri ragatsa ari da, simartle titkmis arasodes vrceldeba khome. Vrceldeba marto is rasats itqvian. Da tu meore mkharem ragatsa da aklo, mashin svanairad jera khome khals. Amitom chem gamomtserebs pasukhob, visats raime kitkhvis nishani gauchda, imito rom tvli ro ak sapasukhoa. Itsodet ro zalyan mitqdeba, amaze saubai ro mitsvs. Me chota svanairi tipi var, ese sajjarot gamoqotan da choraoba arafris ar miqvars, magram rodesats ragatsa itkmeba, imas zogjer pasukhi chirdeba khomde ro gaetses ro adamianes tsori zarmodgena khondet vins miqurebs. Chem gamomtserebistvis vaketeb am qolapres akidanve vam. Moklet, uheshmatez draivimats ganatskhada ro apirebda globalze gasvlas da apirebda videoebis targvnas da ert-ert mizezot dinaradzem da asakhela is ro qvelam mas miubadzet. Da davakopiret da chvensas arafers kvnit akhls. Kho da, akve minda ert-ert ragatsa vtkva. Zalyan martivia amaze pasukhi interneti aseve magari ragatsa da qvelapres inakhaws. Pirveli autoblogi sakartveloshi iqo Nikas autoblogi. Bodis kikhdit tu vinmes kide khondat autoblogi da ar vitsi martla mapatiet tsukhvar imitom rom me ar maxsus da chems irgulivats aravis araxsus upro adre shekneli autoblogi Nikas autoblogi sheikna 2016 tsels nes iqo aprili tu sorad maxsus amaze video chavzere sruli rogor sheikna pirveli autoblogi sakartveloshi da daideba mar akve isem kidev ertkhel gikhdit bodis tu vinmes manande khondat autoblogi da ar gavithvalisine martla ar vitsi mapatiet magram erti ragatsa ki namdulod vitsi am videoში უხეშმატეს დრაივმა თქვა რომ ჩვენ ვილაპარაკეთო პირველად ეს მანქანებზეო ეს თავისუფლად და ცუდი რაღაცებიო სხვები მარტო კარგს ლაპარაკობენო 2016 წელს ივლისში დაიდო M5-ის ვიდეო სადაც M5-ზე ვლაპარაკობ ძალიან ცუდ რაღაცებს ცუდს რა სიმართლეს ვლაპარაკობ მაგრამ სრულყოფილი ვარ მაგას ვაკობ მე რე 63-ზე ბლოგის დაწყებიდან დაახლოებით 6 თვეში ნახევარი საავტომობილო სამყარო გადამტერებული მყავდა, იმიტომ რომ მანქანებზე სიმართლეს ლაპარაკობდი. ხალხი მართლა შოქში ჩავარდა, იმიტომ რომ ვიღაცა გამოვიდა და დაიწყო მანქანებზე თქმა, რომ ვა, თქვენ რომ მანქანებზე გიჯდებით, არც ისეთი კარგია. 2016-ში იყო. აი დაამტკიცებელი საგუთი. აი კიდე, აი კიდე. ო თქვენ ინტერნეტი მაგარი რაღაცაა თქო. YouTube-ზე არ ვდებდი მაშინა ვიდეოებს, Facebook-ზე ვდებდი, იმიტომ რომ YouTube-ი არ იყო გამითარებული და ნუ თუ ვინმე შემოიტანა თავისუფალი საუბრის თემა ქართულ ავტოგარჩევებში, ეს იყო Nikas Autoblogi. ერთადერთი ადამიანი, ვისაც ბრჭყალებში ვაკოპირებ და თუ სწორად ვიტყვით არის, რომ ბაზავ არის ჯერმი კლარკსონი, იმიტომ რომ დღემდე რჩება ჩემთვის იმდენად მნიშვნელოვანი ფიგურას, როგორც ნებისმიერი კალათბურთელისთვის არის მაიკლ ჯორდანი, როგორც ნებისმიერი ბოქსიორისთვის არის ტაისონი, ну Tyson Fury თალბათ, მაგრამ Tyson Fury და მის აბაძი კაცია. Просто ნიჭიერია. Да, ასე შემდეგ. Хо да. Яуи. Магის დაკოპირებაში თუ ვინმე დამანდანაშაულებს, кай დამანდანაშაულოს რა. Магის დონეზე თუ ავედი, ესე იგი კარგად ვაკეთებ რაღაცებს. ეხლა რა შეეხება დამოკიდებულებას? მე და ჩემი გუნდი. ჩვენ არანაირი უარყოფითი დამოკიდებულება არ გვაქვს უხეშტეს დრაივის მართ ამის გამო. განა იმიტომ რომ არ გაგვიტყდა. არა. ის გვიტყდება რომ ვიდეოლოგისთვის ვიღაცასთან რაღაც სუი დამოკიდებულება გქონდეს, ანუ კარგი რა, აი ამაზე ბევრად მაღლობ გავართ ყველანი. ეგერთი, მერე მეორე. ჩვენ თელი გულით და სულით გისურვებთ წარმატებას უხეშტეს დრაივს. მილიონობით გამოწერს. ბევრ, ბევრ წინსვლას და და მხოლოდ საუკეთესოს მართლა. იმიტომ რომ ჩვენ ვფიქრობთ, რომ ადამიანებს უნდა კონდეთ ის, რაც დაიმსახურეს. თუ თქვენ დაიმსახურეთ, რომ წარმატებას მიაღწიოთ, აუცილებლად მიაღწევთ. ჩვენ ამის გჯერა, დარწმუნებულები ვართ და
გისურვებთ რომ არასოდეს დაიხიოთ უკან ამ წარმატების მიმავალ გზაზე. გისურვებთ რომ თქვენ მომხმარებელს აჩუქოთ ის ემოცია რომელიც უნდა აჩუქოთ თქვენ მაყურებელს და ეს ყველაფერი გააკეთოთ ისე რომ რაც შეიძლება შეინარჩუნოთ ადამიანობა, იმიტომ რომ წარმატებაზე მიმავალ გზაზე ყოველთვის რთულია ხოლმე ადამიანობის შენარჩუნება. Amaze uketes verafes ver gisurobt. Martla, deda spitsa var da ana qola itsit ro chemi da da anas tav spitsa var tu ar gamekhardes uxeshtes drive-is zarmateba. Ase rom itsoit ro uxeshtes drive-sats aqs inglisuri arxi da esets chveni pirveli nabiji amis dasamtkitseblat akamdets iqo chemgan nabijebi. Uxeshtes drive shevtavaze kolaboratsia, magram ese amixnes ro ver gamovido da ese imitoro Danielistan viqavi namqopi da ეს თემა ჯერ კიდე ბობუქრობდა ასე ვთქვათ და მომხარებელს გაუკვირდებოდა რომ ესეთი რაღაც არატო არის გასაგებია სრულებით. Ვერ გამოვიდა, ვერ გამოვიდა. მე ვცადე მეგობრობა ყველანაირად, ვცადე რომ კარგად ყოფილიყავით, ჩვენ შეგვეძლო. მე ვფიქრობდი რომ შეგვეძლო კარგი რაღაცები გავკეთებით, მაგრამ არ გამოვიდა. არ გამოვიდა, რა ვქნა გისურვებთ წარმატებას და ესეც ჩემი პირველი ნაბიჯი ჩემი მხრიდან, სუფთა კაცურად და ესე პატივის ცემით, ეს ვიდეო იცით რომ დიდი ხანია გამზადებული მაქვს დინარაძემ იცის, ჩვენ გარჩეულიც გვაქვს ნიკას ავტობლოგის თარგმანი, რომ ვაპირებდი თარგმნას იცოდა და გატანას გლობალზე, სამი თვის წინ თარგმნა ეს ვიდეო დაახლოებით. ჩემმა საბსკრაიბერმა თარგმნა, მადლობა ალექს, ძალიან დიდი. Da, ar daude sanam uheshtes drive-is pirveli video ar daidebola. Ase rom megobrebot tken namdvilat khart pirveli kartuli avtogarchevebtan dakavshirebuli arxi, romelis gavida globalze. Gilotsavt da dit zanatebas gisulobt. Kargi, radgan es tema qolaperi morcham, qolaperi gadaviaret katsurat, mokuda akve es tema. Me am temis gagzelobas agar vapireb. Aravitar shemtkhovashi. Is video adri ari chatseli da mixvdebit tkuentats imitor tbilisia chatseli romelis daideba rogor sheikna pirveli avtoblogi sakartveloshi am videosats ro ame iseti gamokhmaureba ar moqola da titkos ragatsas gadavtsvedi imitor ro ak qolaperi momekla da kargia ro es qolaperi davamtoret ase kargat azi momavlisken gavikhedot qolam da shevetsadot ro chvens maqurebleb zalyan magari ragatsebi vachkot okey. Ese igi megobrebo, es iqo dges rats minda da metkva zalyan gtkhovt dabla linkia gadakhvidet gamoizerot arxi randomi 1000 subscriberi gvchirdeba dasatsqisitvis ro YouTube-ma saitot arxa dagvukvas da mere uko chven chevberat ra amashi zamigarit kheli didi madloba droebit.